პრობლემები იმდენი ვიყირე და ვიჟღავლე რომ გაზი გამოიყვანეს. წყალი უნდა მეყვანოთ არ გამოიყვანეს. დაიკარგა ის ფული ალბათ არა. ახლა ყვირი ვარ გზას არო როგორმე გზა გაკეთდეს, მაგრამ ვინ აკეთებს არავინ. გამგებელმა გითხრა პროექტი მოსულია აბისი კოცაუ. დაიწყება გაზაფხულიდან აკეთებობა. არაფერი გაზაფხული არა ზაფხულის მიდის და არავინ აფს არ აკეთებს. აქეთ გახვალ 8 კილომეტრი შუ მანქანაი რა ჩაქობა თუ არა ცოცხალი კაცმა არის და იქიდან როგორ გამობრუნდება ვინ იცი და აქეთა ცოტაზია კიდე არა უშავს მაინც იქ არის აბისთავამდე და ისი ქარელის რაიონია გაზის ხალხი მოვიდნენ და დათხარეს გზები ისე მქონდა გზაი მოხრეშილი მე თვითონა რომ სალხიდიანი მანქანა ამოდიოდა ჩაულებრი პატარასად ის ახლა ორხიდიანი მანქანა ვეღარა მოდის მაღმართში მოგლიჯეს მიწა და წაიღეს საწაიღეს გადაყარეს სავაჭრო უაყარეს ხრეში უბრალოდ სასრაფო ზაფხულში მოდის არ არის პრობლემა არის ზამთარში ამ გზა მაგრამ მოდის ასე მოდის გაჭირა ზამთარში ამ ფლევის გზიდან აი 1% არ არსებობს ვერ მოვა შანსი არა მოკლე გზაა მე რა უნდა წამოვიდეს აგარიდან და აქედანაც თუ გაწმენდილია ხო მოვა თუ არა უნდა მოვიდეს წვალებით და ყალი გვაქვს ასმელი მხოლოდ ჩვენი გაკეთებული თვითონ ჩვენ თვითონ მოსახლეობან გავაკეთეთ გამოვიყვანეთ მინდრებიდან წვალებითა და იმითი მაგრამ აბა მაინც უხარისხოთ არის გამოყვანილივე ბასეინები არ არის კარგად ვერ ვაკეთებთ ისეთნაირად აი საქანელები გაკეთე მე მქონდა წინა დადებაი შემოგვეგობა ბასეინები. იმიტომ თავითა და ბაყაყით არის სამსეი ვირთხებითა ბასეინები და შემოგვეგობოთ მეთქი მე იმათმა ბევრი გამოვიდნენ მასწავლებელი თუ უსწავლელი ყველა გამოვიდა და იმათმა ხმა აჯობა და აი ეს გააკეთეს. იმიტომ აი უფრო მეტი ფული ყრია და სარწყავი საერთოდ ჩვენთან არ არსებობს. მოსავალიც არ არის, მთა ადგილი არაფერი. თუ არ იწვიმა გექტარზე რო უნდა მოვიდეს 4 ტონა 5 ტონა პურის მარცვალი აქ მოვა ტონა ნახევარი ან ტონა ისიც არა თუ მოვიდა ისიც იმიტომ რომ არ არის სამუშაო და გადიან ყველა ქანახში რო იქნება ეს არ არის ერთ კაცს ისე მაგრამ იქაც არანაირი სამუშაო არ არის გასართობი რა არის ახალგაზრდა რითი უნდა დაიწყოს მაგრამ დომი არა ტელევიზორი და ისიც ასე საგაკეთა ინტერნეტი თუ არა და გაჩენებენ ერთი სოციალური სერიალი და საშუალო რა არ არის ტელევიზორი ჩაფე ტიგი თურქული სერიალი არაფერი აბა რა რაზავნაგე თოხი და ბარი არაფერი არა რაზავნაგე აბა რა არის გასა აი თქვენ თავად ეს გააკეთეს ახლა ერთი ეს თუ იქნება რაღაცა და ბადლა ბავშვები მოდიან და მოდებენ შობლები და პატარა თვითონ რაღაც სიცოცხლე იქნება ისმის მარტო გამინა ტურებისა და გლების ის ახმოი ეგა